გრძელდება კამბოჯური თავგადასავლები და ამჯერად დედაქალაქიდან პრომპენიდან მივდივართ შედარებით სამხრეთით, ქალაქ კამპოტში, სადაც რამდენიმე დღე გავჩერდებით და მოვინახულებთ საინტერესო ღირსშესანიშნაობებს და დავკავდებით სხვადასხვა აქტივობით. ონლაინ დავჯავშნეთ ბილეთი და ახლა უკვე მოვედით სადგურზე, სადაც მოგცეს ბილეთები და დაახლოებით 20 წუთში მოგვაკითხავს მანქანა, ეგრეთ წოდებული სამარშრუტო ტაქსი, ჩავსწრებით და გავემართებით კამპოტისკენ. მიკროავტობუსიც მალევე მოვიდა. ჩავსხედით და დანიშნულების ადგილისკენ დავიძარით. ტრანსპორტი საკმაოდ სუფთა და კომფორტულია. ძღოლი კი გამოცდილი, რის გამოც მშვიდად ვგზავრობთ. გზად მხოლოდ ერთხელ შევისვენეთ და 10 წუთში გავაგრძელეთ მგზავრობა. დაახლოებით 3 საათიანი მგზავრობის შემდეგ ჩამოვიდით ქალაქ კამპოტში. სასწრაფოდ გავიარეთ რეგისტრაცია, დავტოვეთ ბარგი და გამოვიდით ქალაქში, რომ კარგ ამინდში მოგვესწრო თვალის შევლება. ვინაიდან საკმაოდ ცვალებადი ამინდია, გზაშიც რამდენჯერმე გაწვიმდა, მაგრამ კლავზე გამოვიდა და ახლა ვსარგებლობთ, რომ კარგ ამინდში მოვასწროთ დათვალიერება. კამპოტი არის პრომპენის სამხრეთ არსებული ქალაქი, რომელიც ცნობილია სოფლის მეურნეობით, განსაკუთრებით კი წიწაკით, თუმცა წიწაკაზე მოგვიანებით უფრო დეტალურად მოგიყვებით. ახლა ვიყოფები კამპოტის ცენტრში, მთავარ მოედანზე, სადაც აღმართულია დურიანის ძეგლი. ვინც არ იცით, გეტყვით, რომ დურიანი არის აზიისთვის დამახასიათებელი ხილი და ამ ძეგლს გარშემო შემოლაგებული აქვს ქოქოსი და ანანასი. რაც კიდევ ერთხელ ხას უსვამს სოფლის მეურნეობის მნიშვნელობას ამ ქალაქისთვის. ეს მარტო ძეგლი არ არის, იმდენად მნიშვნელოვანი მოედანია, რომ ორიენტაციისთვის საკმაოდ გამოსადეგია. ვინაიდან, როდესაც მეც რუკას დავხედე, პირველ რიგში ორიენტირად ავიღე ეს მოედანი, რომ მომეძებნა სასტუმრო და ის ადგილები, რის დახვასაც ვაპირებ. კამპოტში რამდენიმე დღე ვაპირებ გაჩერებას და ვფიქრობ, საინტერესო ადგილებიც მოვინიშნე მოსანახულებლად. იმედი მაქვს, ამით ხელშეგვიწყობთ და საინტერესო თავგადასავლები გველოდება წინ. დურიანი, რომელსაც ხშირად ხილის მეფეს უწოდებენ, დიდი ხანია კამპოტის ერთ-ერთი მთავარი სასოფლო-სამეურნეო კულტურაა. ქალაქი განთქმულია ტკბილი და სურნელოვანი დურიანებით, რომლებიც ბოკორის მთისწინეთის დაყოფიერ ნიადაგზე იზრდება. ქალაქის ცენტრალურ საჯვარედნზე აღმართული ძეგლი სწორედ ამ ტრადიციისა და ინფერმერების პატივსაცემად აშენდა, რომლებმაც კამპოტი სამხრეთ კამბოჯის უმნიშვნელოვანეს აგროცენტრად აქციეს. კამპოტი სამხრეთ კამბოჯაში მდებარე მომხიბვლელი მდინარისპირა ქალაქი ცნობილია მშვიდი ატმოსფეროთი, კოლონიური არქიტექტურითა და ბუნებრივი სილამაზით. დასახლება, რომელიც მდინარე პრეეკ-ტუეკ-ჩუს ნაპირასაა გაშენებული და ბოკორის მთებითაა გარშემორტყმული, საუკეთესო ადგილია კამბოჯის ხმაურიანი ქალაქებისგან თავის დასაღწევად. როგორც ოდესღაც მნიშვნელოვანი ფრანგული კოლონიური დასახლება, თავისი ისტორიული შენობებითა და წყნარი ქუჩებით, იგი დღემდე ინარჩუნებს წარსული ეპოქის ნოსტალგიურ ხიბლს. სოფლის მეურნეობის გარდა, კამპოტი ეკოტურიზმისა და თავგადასავლების მოყვარულთა ნამდვილი სავანია. ბუნების, ისტორიისა და ადგილობრივთა სტუმართმოყვარეობით გამორჩეული ეს ქალაქი განსაკუთრებით შეიყვარეს მოგზაურებმა, რომლებიც ავთენტურ კამბოჯურ კულტურასა და სოფლის მშვიდ გარემოს ეძებენ. როგორც უკვე აღნიშნე, საკმაოდ ცვალებადი ამინდია და სულ რაღაც 10 წუთში მზიანი ციდან ხოკისფრული წვიმა დაიწყო და ჩვენც ახლოს მდებარე ერთ-ერთ ადგილობრივ კაფეში შემოვედით. თავის შესაფარებლად, საიდანაც არაჩვეულებრივი ხედი შეიძლება მდინარეზე და ბოკორის მთებზე. კამპოტის ერთ-ერთ ღირსშესანიშნაობად ითვლება ფრანგული ხიდი, რომელსაც მეტანუს ხიდს ეწოდებენ და სწორედ ამ ხიდზეა საუბარი, რომელიც ჩემ უკან არის. ის მე-20 საუკუნის დასაწყისში ფრანგულ კოლონიურ პერიოდშია აშენებული. შეიძლება ითქვას, რომ ამ ხიდს სასიცოცხლო მნიშვნელობა ჰქონდა იმ პერიოდისთვის, ვინაიდან ის აკავშირებდა კამპოტის ორივე მხარეს და მნიშვნელოვანი იყო ვაჭრობისთვის, ტურიზმისთვის და გადასაადგილებად. არა მხოლოდ კამპოტისთვის, არამედ ზოგადად ამ რეგიონისთვის. კოლონიურ სტილში აშენებული ეს ხიდი საკმაოდ ძლიერი სტრუქტურით ყოფილა აშენებული, ვინაიდან ფრანგებს ჰქონდათ იმის ამბიცია, რომ მათ აშენებულ ნაგებობებს საკმაოდ დიდხანს გაეძლო. შედარებით მოგვიანებით 70-იან წლებში, როდესაც კამბოჯაში სამოქალაქო მიმდინარეობდა, რამდენჯერმე დაზიანდა მოსახლე ბანაკების მიერ, ვინაიდან ისინი ცდილობდნენ მტრის გადაადგილებაში ხელი შეეშალათ. როგორც ამბენ, მაინც და მაინც უსაფრთხო არ არის აქ-გადაადგილება, ვინაიდან შეიძლება ითქვას, რომ ბოლომდე არც ერთხელ არ შეუკეთებიათ ეს ხიდი. მაგრამ ამის მიუხედავად ის ძალიან პოპულარულია როგორც ადგილობრივებში, ასევე ტურისტებში, ვინაიდან აქ მოდიან ფოტო-ვიდეოს გადასაღებად და სოციალურ ქსელებში განსათავსებლად.
ეს არც არის გასაკვირი, ვინაიდან მართლაც საკმაოდ კარგი ხედები შეიძლება ამ ხეზე განსაკუთრებით ბოკორის მთების ფონზე. არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ახლა საკმაოდ ძლიერად წვიმს, ამიტომ ვეცდები მომდევნო დღეების განმავლობაში, როდესაც აქ ვიქნები, თუ გამოსწორდა ამინდი, კარგ ამიჩის განახოთ ის. უსაფრთხოების ნორმებიდან გამომდინარე ხიდზე გადასვლა ამჟამად მხოლოდ სკუტერებით, ტუკტუკებითა და ველოსიპედებითაა შესაძლებელი. წვიმამ როგორც კი გადაიღო, სასტუმროსკენ გავემართეთ. ხვალ გასვლითი ტური გვაქვს, ამიტომ კარგად უნდა დავისვენოთ და ძალები აღვიდგინოთ. არაჩვეულებრივი დილა გათენდა ქალაქ კამპოტში. მეც მზად ვარ ახალი თავგადასავლებისთვის. როგორც გითხარით, რამდენი დღე ვაპირებ აქეთ გაჩერებას და სხვადასხვა მიმართულებით მოგზაურობას. ამიტომ დაგეგმისას ვცდილობდი შევმეწმებინა ამინდის პროგნოზი, რომ შესაბამისად დამეგეგმა, მაგრამ რასაც ვუყურებ, აზრი არ აქვს მას ყურადღების გამახვილებას, ვინაიდან სულ წვიმას აჩვენებს, მაგრამ რეალობა სხვა არის. ახლაც თქეში კოკისპირული წვიმა უნდა იყოს, მაგრამ ზიანათებს. ამიტომ გადავწყვეტ ჩემს თავდაპირველ გეგმას მივყვედა ვიმოგზაურო ამ გეგმის მიხედვით. როგორც აღვნიშნე, კამპოტი ცნობილია თავის სოფლის მეურნეობით, განსაკუთრებით ციცაკით, მარილის საბადოებით. ამიტომ დღევანდელი ტური ავიღე ისიც, რომ მომენახულებინა ეს ფერმები და ახლოს გავცნობოდი მას. ტური შევიძინე ონლაინ, ერთი კაცი საფასური არის $25, ძირითადი საფასურები შედის, რაც დამატებით იქნება გადასახდელი, ამას რა თქმა უნდა გააგებინებთ. ახლა უკვე მძღოლს ველოდები და ტრანსპორტს. ასე რომ, მზად ვარ ახალი თავგადასავლებისთვის. მოვდით პირველ გაჩერებაზე, რომელიც არის მარილის საბადოები, შეიძლება ასეც უწოდოთ, რომელიც ერთ-ერთი მთავარი შემოსავლის წყაროა ადგილობრივებისთვის. სისტემა ძალიან მარტივია, ზღვიდან სპეციალური არხებით მოედინება წყალი, რომელთა მეშვეობით უკვე აქ წინასწარ გამზადებულ ტერიტორიაზე შემოდის ეს მარილიანი წყალი და როგორც გავარკვიე, 13 დღე ჭირდება დაახლოებით, რომ ზემ ავორთქლოს წყალი. დარჩება უკვე მარილის კრისტალები, რის შემდეგაც უკვე ადგილობრივები, ფერმერები მას აგროვებენ. როგორც წავიკითხე, 1 კილოს დაახლოებით $5-10 ყიდიან. გააჩნია როგორი ხარისხის მარილი იქნება. ძირითადად ამას კიდლობენ დიდი კომპანიები, რომლებიც უშუალოდ მარილს აწარმოებენ. როგორც შემაგიდმა გითხრათ, თითოეული ამ ტერიტორიიდან 400-500 კილო მარილი ამოდის. მაგრამ დროში ძალიან შეზღუდულები არიან, ვინაიდან როგორც მივხვდით, აუცილებელია რომ იყოს მზე, გადამულად, სხვა შემთხვევაში თუნდალექი იქნება წარმოუდგენელი აქ რამე იმუშავა. სწორედ ამიტომ ვინაიდან წინა დღეებში წვიმდა და შემჩნევით რომ საკმაოდ ცუდ მდგომარეობაში ეს ტერიტორია, რა თქმა უნდა, აქ ფერმერები არ მუშაობენ, სამწუხაროდ მათი გადაღება ვერ შეძლებს როგორ აგროვებენ, მაგრამ ვფიქრობ მაინც ძალიან საინტერესოა. კამბოჯის სამხრეთ სანაპიროზე, ტაილანდის ყურესთან მდებარე კამპოტის მარილის საბადოები ქვეყნის ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ ტრადიციულ მეურნეობას წარმოადგენს. ეს ტერიტორიები თაობების განმავლობაში ადგილობრივი ოჯახების მიერ მუშავდებოდა, რომლებიც ზღვისა და მზის ბუნებრივი რიტმების გათვალისწინებით აწარმოებენ ნატურალურ ზღვის მარილს. მარილის მოპოვება ძირითადად მშრალ სეზონზე, დეკემბრიდან მაისამდე მიმდინარეობს, როდესაც ნალექი მინიმალურია. კამპოტის მარილის საბადოები მხოლოდ ეკონომიკური რესურსი არაა. ის ცოცხალი კულტურული ლანდშაფტია, რომელიც რეგიონის ბუნებასთან მჭიდრო კავშირსა და ტრადიციებს ასახავს. მიუხედავად სილამაზისა, ეს სამუშაო ფიზიკურად მეტად დამღლელია და მთლიანად ამინდზეა დამოკიდებული. ძლიერმა ნალექმა ან ნაადრევმა წვიმიანმა სეზონმა შესაძლოა მთელი მოსავალი გაანადგუროს, რაც მარილის წარმოებას საკმაოდ სარისკო საარსებო წყაროდ აქცევს. ვინაიდან ფერმერები არ მუშაობენ, მხოლოდ 10 წუთი დავყავთ იქ და მივემართებით ახლა შემდეგი დანიშნულების ადგილისკენ, რომელიც კლდეში გამოკვეთილი ერთი ტაძარია, რომელიც ძალიან მაინტერესებს. როგორც მივხვდებოდით, დღეს შესანიშნავი ტრანსპორტი გვაქვს გადასაადგილებლად და ეს არ არის შემთხვევითი. როდესაც ტურის ვარიანტებს ვარჩევდი, აბსოლუტურად ყველა მათგანში ტრანსპორტის საშუალება იყო ასეთი და ვერსად ვერ ვნახე მანქანა. არ ვიცი ეს ტრადიციის ამბავია თუ უბრალოდ მანქანა ზოგიერთ ადგილში არ მიდის, არ ვიცი, მაგრამ რაც არ უნდა იყოს ძალიან საინტერესოა, ეგზოტიკური და ვფიქრობ დღევანდელ დღის მოსანახულებელ ადგილებს ძალიან უხდება ასეთი ტრანსპორტით გადაადგილება. რაც არ უნდა იყოს ძალიან ეგზოტიკურია, უფრო მარტივია რომ შეიგრძნო ადგილობრივი სული, კარგად დაათვალიერო
გარემო და იმედი ასეთივე საინტერესო ტური გამოგვივა დღეს. გზა სასიამოვნო გასავლელია. გარშემო ყველაფერი სიმწვანეშია ჩაფლული. მივუყვებით ნათესებსა და მეურნეობებს. ტუკ-ტუკიდან კი ადგილობრივ ფერმერებს ვხედავთ. საკმაოდ ცხელ, ამიტომ ცივწყლის საგილად მაღაზიასთან გავჩერდით. ადგილობრივებთან მცირე გასაუბრებაც კი საკმარისია იმის მისახვედრად, თუ რამდენად თბილი ხალხია. მათი ღიმილი გულწრფელია. ისინი მართლაც მთელი გულით ცდილობენ დაგეხმარონ და პატივისცემა გამოხატონ. ადამიანებისგან წამოსული ეს სიმშვიდე და სიკეთე მოგზაურობას კიდევ უფრო დასამახსოვრებელს ხდის. ახლა პნომ ჯგონგის მოსანახულებლად მივდივართ. ეს არის ტაძარი, რომელიც პირდაპირ გამოქვაბულში, შუაგულ ტყეში მდებარეობს. მას შემდეგ, რაც მთავარი გზიდან გადავუხვიეთ და უგზოობაზე გადავედით, გზავრობა კიდევ უფრო სახალისო გახდა. ხედები სულ უფრო მეტად მიმზიდველი ხდება და აქაურობა ძალიან მომწონს. ახლა ვდივართ ტაძრის მოსანახულებლად. გაჩერების შემდეგ აუცილებლად დავუხურეთ ქუდი. ვინაიდან საკმაოდ წველი მზე არის და სიცხემ რომ არ დაგვაზიანოს, უმჯობესია რომ ქუდებით გადავაადგილდეთ. ნესტიც საკმაოდ ძლიერია, მაგრამ შედარებით გრილა, როდესაც შინ შემოვდივართ. და ტაძრის სანახავად აუცილებელია გავიაროთ 230 კიბე, რომელიც მოჩუქურთმებულია გველის ფორმაში და ძალიან საინტერესო ავთენტურ ქმნილებას ქმნის. დაახლოებით 60 კიბე ამოვიარეთ ალბათ მაქსიმუმ, მაგრამ წინ გვაქვს თავარი გზა. ხნეობა კარგი გვაქვს, ასე რომ გავაგრძელოთ ჩვენი გზა. ტაძარი ღვთაება შივას ეძღვნება. წითელი აგურით ნაგები პატარა სალოცავი გამოქვაბულის მთავარ დარბაზში. იმ დიდი სტალაქტიტის ქვეშ მდებარეობს, რომელიც ადგილობრივთა რწმენით ინდუისტური ღმერთის შივას სიმბოლოს, ლინგას, ნაყოფიერებისა და შემოქმედების ნიშანს წარმოადგენს. მიუხედავად სიძველისა, ნაგებობა საოცრად კარგად არის შემონახული. მისი ორიგინალური ჩუქურთმები და არქიტექტურული დეტალები დღემდე ნათლად ჩანს. ჩამოვით უკვე გამოქვაბულში, სადაც ტაძარი მდებარეობს, ასევე ვიყავით უშუალოდ ტაძართან, მაგრამ იმდენად სიბნელეა, ფაქტობრივად გადაღება ვერაფერს ვერ მოვასწარით და შედარებით ცენტრზე გამოვედით. აქ მდებარეობს მე-7 საუკუნით დათარიღებული ინდუისტური ტაძარი, რომელიც მთელი კამბოჯის ტერიტორიაზე ერთ-ერთი უძველესი ტაძარია. მართალია, ბუდისტები არიან ზოგადად მოსახლეობა კამბოჯის, მაგრამ ბუდიზმამდე ისინი იყვნენ ინდუიზმის მიმდევრები და სწორედ ამით დამადასტურებელი ერთი ნიშანი არის. აქ არის რამდენიმე ადგილი, რომელიც გავს ცხოველს. განსაკუთრებით აღსანიშნავია ერთი არწივი, რომელიც უშუალოდ პატრონობს ტაძარს და ეძახიან მას ღმერთის მცველს. ვინაიდან ზევით არის კიდევ ერთი ფიგურა, რომელიც წააგავს ნიანგს, რომელიც არის მტერი და სწორედ ამ მტრისგან და არა მარტო ამ მტრისგან იცავს ამ ტაძარს. საკმაოდ ნესტია, ძალიან ცხელა და ასევე თუ აქ მოსვლას გადაწყვეტთ, გირჩევთ რომ აუცილებლად თან იქონიოთ კოღოს საწინააღმდეგო სპრეი, ვინაიდან არ ეწერა ეს ტურის აღწერაში, მაგრამ საკმაოდ ბევრი კოღოა, რომ გაითვალისწინეთ თუ აქ მოსვლას გადაწყვეტთ. ჩვენ კი გავაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას, უკვე დავეშვებით დაბლა და ვნახოთ რა გველოდება წინ. პნომ ჯგონგი არა მხოლოდ ისტორიული ძეგლი, არამედ ადგილობრივთათვის უმნიშვნელოვანესი სულიერი კერაა. სოფლის მაცხოვრებლები დღემდე მოდიან აქ, რათა შესაწირი მიართვან შივას და ოჯახების კეთილდღეობას შეავედრონ. განსაკუთრებით კი რელიგიურ დღესასწაულებზე. აქაური ხალხისგან საოცარი სიმშვიდე მოდის და ყველა სტუმარს ღიმილით ეგებებიან. ამ ტაძრის მონახულება უნიკალური შესაძლებლობაა. ვეზიაროთ კამბოჯის უძველეს რელიგიურ მემკვიდრეობას, რომელიც განსაცვიფრებელ ბუნებრივ გარემოშია დაცული. ეს ადგილი ისტორიის, კულტურისა და ბუნებრივი ლანდშაფტის იდეალურ სინთეზს წარმოადგენს. ვაგრძელებთ ჩვენს მოგზაურობას და გზაში გავჩერდით, რომ ჩემო მძღოლმა გვითხრა ტურის საფასურში შედისო ქოქოსის დაგემოვნება, რომელიც სახელდახელოდ გაამზადეს ჩვენთვის. აბა გავსინჯოთ.
ვისაც ძველი გადაცემა მიგინახავთ, გემახსოვრებათ რომ გავსინჯე ვიეტნამში რამდენჯერმე. მინდა გითხრათ რომ ეს შედარებით ტკბილია, როგორც ის რამდენიმე ჯიში არსებობს ქოქოსის, მაგრამ ეს არის უფრო ტკბილი და ვერაც სასიამოვნო, როდესაც ასეთ სიცხეში ცივად მიეთმევ. ამ გზაზე მგზავრობისას თვალში მოხვდებათ უამრავი გზისპირა კვების ობიექტი. აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ როგორც ადგილობრივი კერძები და ხილი, ისე ცივი სასმელები. ფასები კი მართლაც სიმბოლურია. ახლა მივდივართ პლანტაციებისკენ, მაგრამ გზად გავჩერდით ამ ტბასთან, რომელიც უკვე წყალსაცავის როლსაც ასრულებს. მას ბრატია კროლა ეწოდება, მაგრამ ასევე მოიხსენებენ როგორც საიდუმლო ტბად. საიდუმლო ტბა არ არის ოფიციალური სახელი, უბრალოდ როგორც გავარკვიე, წარსულში უმოგზაურია ერთ ფრანკტურის და როდესაც ეს ადგილი აღმოუჩენია, არ იყო ცნობილი და თავის წიგნში ჩაწერა როგორც საიდუმლო ტბა და სწორედ აქედან შემორჩა ეს სახელიც. რამდენიმე ლეგენდა წავიკითხე ამ ტბის შესახებ, მაგრამ როდესაც ჩვენს ძღოლს ვკითხე, რამდენად მართალი იყო, არ იცოდა ამ შესახებ და გითხრა რომ სავარაუდოდ ეს ტურისტების გამოგონილი ამბავიაო, მაგრამ მე მაინც გეტყვით ამ ისტორიას. ამ ლეგენდის თანახმად, სტიქიური მოვლენის ან მითიური ბრძოლის შემდეგ ამ ადგილას გაჩნდა ნაპრალი, რომელსაც გახლიჩა დედამიწა და შემდეგ წვიმისყლით აივსო. დღეისთვის ამ წყალსაცავს იყენებენ სათევზაოდ და ასევე პლანტაციების მოსარწყავად. ეს ტბა ადგილობრივებისთვის არა მხოლოდ სარწყავი, არამედ ერთგვარი ოაზისიცაა. აქ ბევრი ბავშვი ვნახეთ, რომლებიც წყალში სიცხისგან გრილდებოდნენ. ჩვენი გზა კი პლანტაციებისკენ გრძელდება. ირგვლივ ბევრი სიმწვანეა, რაც მოგზაურობას კიდევ უფრო სასიამოვნოს ხდის. ახლა მოვიდით წაკის პლანტაციაში, რომელიც კამოჯელ და ფრანგი წყვილის კერძო საკუთრებაა. სადაც შესაძლებელია მოხვიდეთ, ნახოთ წაკის პლანტაციები. ტური არის უფასო და ფრანგულ და ინგლისურ ენებზე ტარდება. თუმცა ჩვენი მოსვლისას გითხრეს, რომ ტური ინგლისურად მხოლოდ 2 საათის შემდეგ იქნება, რაც საკმაოდ დიდი დროა, ამიტომ გადავწყვიტეთ უშუალოდ ჩვენ გავისეირნოთ, დავათვალოთ აქაურობა, რომელიც უკვე ძალიან ლამაზად გამოიყურება, ნახოთ პლანტაციებიც გარედან და ერთად შევხედოთ როგორ გამოიყურება ეს პლანტაციები. თან გზადაგზა მოგიყვებით ზაკის ისტორიასაც. ლა პლანტაცია არა მხოლოდ მოქმედი ფერმა, არამედ ეკოტურიზმის გამორჩეული ადგილია, რომელიც კამპოტის ციტაკის მოყვანის ხელოვნებას, მის მდიდარ ისტორიასა და კულტურას აცნობს სტუმრებს. ცერნობის აღმოჩნდა ეს ადგილი, სადაც შესაძლებელია შეეძინოთ სხვადასხვა პროდუქტი, რა თქმა უნდა, რომელიც ადგილობრივ ციტაკაზეა დამზადებული. აი ახლა ეს სუბუქი ამას გავსინჯავ. ცხარე კეჩუპის არის და შემიძლია მის მირთმევა, მაგრამ ძალიან ცხარეზე ალერგია მაქვს, ამიტომ თავში შევიკავებ გასინჯვისგან, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ შედარებით ცხარე კეჩუპი მიყვარს. ის ჭამიც შემიძლია და ძალიან გემრიელად გამოიყურება. მე კიდე რა არის აქვს? ჯინჯერის ცარის და მოდი ჯინჯერსაც გავსინჯავ. შედარებით ცხარებით უმეტეს ჯინჯერის დამატებით, მაგრამ ვისაც გიყვართ ცხარე კერძები და წიწაკა, ალბათ თქვენთვის ამოთხე იქნება ეს. ჩემთვის საინტერესოა ეს რაღაცას გვერდიდან შეხედვაც.
ციტაკის პლანტაციებში თითოეული ბუჩქი ხის ან ბეტონის ბოთლს მიჰყვება და 4 მეტრამდე იზრდება. დაახლოებით 3 წლიანი ზრდის შემდეგ კი მცენარე პირველ მოსავალს, ციტაკის მართლებს იძლევა. ციტაკის მოყვანა კამბოჯაში კოლონიურ პერიოდში იწყება, რადგანაც მე-19 საუკუნის ბოლოს ფრანგებმა აღმოაჩინეს, რომ ადგილობრივი ნიადაგი კლიმატი ძალიან კარგი იყო ციტაკის მოყვანისთვის. მათ დაიწყეს ციტაკის პლანტაციების გაკეთება და უკვე მე-20 საუკუნის 30-იან წლებში იმდენად დიდი რაოდენობით ჰქონდათ, რომ საფრანგეთში ექსპორტზე გატანაც კი დაიწყეს. ამის შემდეგ ძალიან განვითარდა ციტაკის მოყვანა, მხოლოდ წითელი ქმერების პერიოდში ხალხი იძულებული გახდა, რომ მიეტოვებინა პლანტაციები და ფაქტობრივად განადგურდა, მაგრამ ის ცოდნა რაც ხალხში იყო, თავიდან თავობას გადაეცემოდა და დღეს ძალიან პოპულარულია ციტაკა ამ რეგიონში. მთავარი ღირსება არის ის, რომ კამპოტის ციტაკა ორგანულად და მთლიანად ხელით მოხავთ. ფერმერები იყენებენ ბუნებრივ სასუქს, მაგალითად როგორიცაა ძროხის ნაკელი და საერთოდ არ იყენებენ ქიმიურ პესტიციდებს. აქ მოყავთ რამდენიმე სახეობის ციტაკა, შავი, წითელი, თეთრი და ახალი მწვანე. ხელით იკრიფება და შემდეგ უკვე მზეზე ახმობენ. კამპოტის გამორჩეული კლიმატური პირობები და ნიადაგის მინერალური შემადგენლობა ციტაკას უნიკალურ არომატს ანიჭებს. მასში ცხარე გემო და ყვავილოვანი ნოტები ერწყმის ერთმანეთს. მოდით დღევანდელი მოგზაურობის საბოლოო დანიშნულების ადგილზე, რომელიც არის კეპკრაბ მარკეტი, ანუ კიბორჩხალის ბაზრობა, შეიძლება ასე გადავთარგმნოთ, რომელიც ცნობილია თავისი ზღვის პროდუქტებით და არა მარტო. აქ შეიძლება შეძინოთ ასაცმელით, სუვენირებით, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ მოვინახულოთ ზღვის პროდუქტები, როგორც ვიცი, იყიდიან ცოცხლადაც და ასევე ადგილზე ამზადებენ სხვადასხვა ზღვის პროდუქტს. სულ რაღაც 100 მეტრში აქედან და წავიდეთ, ერთად მოვაჩინოთ ეს საინტერესო და ეგზოტიკური ბაზარი. კეპის კიბორჩხალების ბაზარი, რომელიც კამპოტის მახლობლად მდებარეობს, კამბოჯის ერთ-ერთი ყველაზე კოლორიტული და აუცილებლად სანახავი ადგილია. კეპი დიდი ხანია ზღვის პროდუქტებითაა განთქმული. ეს ბაზარი კი ადგილობრივი მეთევზეების მიერ ყოველდღიურად დაჭერილი ზღვის პროდუქტებით მარაგდება. ბაზარი სავსეა კალათებში დახვეებული ცოცხალი კიბორჩხალებითა და კრევეტებით, რაც აქაურობის განსაკუთრებულ კოლორიტს ქმნის. ბაზარი ტაილანდის ყურის სანაპიროზეა გაშენებული, რის გამოც პროდუქტები პირდაპირ ადგილობრივი მეთევზეებისგან მოაქვს და ყოველთვის ახალია. აქაურობა სავსეა ენერგიითა და ნამდვილი, ცოცხალი გარემოთი. Hello. It's crepe. How much? 10,000 riyal. 10,000. Okay. I want one. Yes. 10,000 ის. ცოტა უცნაური ფულია ვერ მივეჩვე ჯერ, მაგრამ გონი აქ მაქვს. შიგნით საკმაოდ ცხელოდა და ვერ. Okay. It's correct? Yeah, thank you. Akon? საკმაოდ ცხელოდა შიგნით და ბევრი ხალხიც მოძრაობდა და ვერ გადავწყვიტე, მაგრამ როგორც გითხარით, კიბორჩხალის ბაზრობა ქვია შესაბამისად. კიბორჩხალის გასინჯ გარეშე ვერ წავიდოდი და განსაკუთრებულა იმით, რომ აქ მოდის ლურჯი კიბორჩხალა. არდუს არ მინახავს ასე, მხოლოდ ბაზარში მოვკართვალი, მაგრამ აი შევეცდები რომელიმე ავაკენატუნო. დიდად არ გამოირჩევი ამის ჭამისოდით, მაგრამ ვეცდები. იმაზე ბევრად გემრიელა ვიდრე წარმომედგინა. ჩემ ოპერატორსაც უნდა გავასინჯო, რომელიც თავს აკნევს არ მინდაო, მაგრამ ვფიქრობ გასასინჯია. აი ხორცებიც ვიპოვე.
დღევანდელი გადაცემა აქ სრულდება, მაგრამ გრძელდება მოგზაურობა კამბოჯში. შემდეგ გადაცემაში ბოკორის მთებს ვესტუმრებით.